ახახაზერაც ჩვენთან სტუდიაშია ბიზნესმენი და ICR ჯგუფის ხელმძღვანელი. მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენ მაყურებელს. როგორც მაინტერესებს გამოხმაურება ხომ არ ყოფილა ამ სტატუსზე მიმართვის ადრესატებისგან, თუნდაც ჩუმი და არასაჯარო რა ეფექტი ქონდა ამ მიმართვას. შემიძლია გითხრათ, რომ გამოხმაურება ჩემთვის მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ ბოლო თვენახევრის განმავლობაში ეს ჩემი მესამე თუ მეოთხე პოსტი იყო, რომელიც მე დავწერე სოციალურ დაახლოებით 900 მეგობარი მყავს და Facebook-ზე და ასე თქვათ მოწონებები 10%-ზე ნაკლები იყო. გადაზიარება იყო 3-4, ისიც ძალიან ახლო ადამიანებისგან და შესაბამისად მე თვითონ განცხრებული დავრჩი, იმიტომ რომ 35%-ზე ავიდა მოწონება ჩემი პოზიციის, დაახლოებით 50 გადაზიარება იყო და ეს თქვათ მივხვდი რომ ბევრის ტკივილის თქმა მომიწია, რომელსაც რაღაც მიზეზების გამო ადამიანებს უჭირთ ამას საუბარი რა. აი რატომ უჭირთ, რა მიზეზებია ეს? რთულია მე. თქვენ არ გიჭირთ ხო სხვებს არ უჭირთ? გააჩნია მესმის სირთულებიც, მაგრამ მაინც გასაგებია ეს. ეს ხა მარტივი არ არის ხა. საერთოდ სიმართლე შეხედო თვალებში და ილაპარაკო ყველაფერი. რასაც ფიქრობ ამ ქვეყანაში შეიძლება შემთხვევაში დაჯადია. განსაკუთრებით როცა სხვა იგივეს ფიქრობს და მის საშუალება არ აქვს რომ ისაუბროს საჯაროდ. მაგარი რას რის და რას არის შორის აკეთებ არჩევანს და ეს ჩემი ბოლო ემოციური განცხადებაც და გამოსვლაც უკავშირდებოდა, იმიტომ რომ დღეს ჩვენ არ ვაკეთებთ არჩევანს რომელიღაც პოლიტიკურ ძალებს შორის. ჩვენ არ ვაკეთებთ არჩევანს ესე ვთქვათ რაღაც მარტივი საკითხის მიმართ რა. ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს ესე რომელიც ჩვენ გვართმევენ არჩევანს, რომელიც კონსტიტუციაში უწერია 78 მოხლში. მე რამდენიმე წავიკითხე, ეს არის არა მარტო ჩვენია, ჩვენი წინაპრების არჩევანი. რო ვიყოთ ევროპული სამყაროს ნაწილი და იქიდან ვისტრაფოდეთ, იმიტომ რომ დღეს რაც ხდება ჩვენ ვართ გასაყარზე, იქიდან გამომდინარე რომ ეს კარები ჩვენთვის შეიძლება ჩაიკეტოს. მაგიდან გამომდინარე ადამიანს გეძლება საშუალება რომ იდგე სწორმხარეს რა, ამ დროს ყველანაირი მატერიალური ხდება მეორე ხარისხოვანი და ესე თქვა იღვიძებს შენში ის შინაგანი პროტესტი და თუ შინაგანი პროტესტი გაგაჩნია და ხარ პიროვნება და ხარ თავისუფალი, მაშინ სხვა დუმილის უფლება არ აქვს. ეს იყო რის გამოც ასე ვთქვათ მე ეს პოსტი დავწერე. კი ბატონო, აი დღეს უკვე ცნობილია ხომ მათ შორის სანქციების შესახებ, სხვა შორის სანქციების შესახებ ინფორმაციის გახმოვანებას მალევე მოხვა სავარაუდოდ სწორედ რეაქცია საფონდო ბირჟებზე ბანკებისთვის აქციების ფასის სკლების და დღეს ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ თქვა რომ აი ამ სანქციები შეიძლება დეპუტატებმა გადაიტანონ, მაგრამ ქვეყანა ამას ვერ გადაიტანს. რატომ ვერ გადაიტანს ბიზნესის მათ შორის ამ სანქციებს? ძალიან მარტივია და მე მინდა რომ სულ ვცდილობ ხოლმე რომ უმრავ საზოგადოებას აუხსნა და მათ გასაგებენაზე რომ ისეთი ზომის ქვეყანა როგორიც საქართველოა ბოლო 35 წლის განმავლობაში თუ მოახდინა რაღაც ასე ვთქვათ მიღწევები თუ იქნა მიღწეული ეკონომიური ამ შემთხვევაში ეს არის ევროპული და ამერიკული ფინანსური ინსტიტუტების და დემოკრატიული ინსტიტუტების დამსახურება ქვეყანაში შემოდინებული ფინანსური რესურსის 80% მოდის იმ ფინანსური ინსტიტუტებიდან იმ ქვეყნის ფინანსური ინსტიტუტებიდან რომელიც ჩვენი მეგობრები არიან. ეს არის მსოფლიო ბანკი, ეს არის IBRD, ეს არის აზიის განვითარების ბანკი და თუ თქვენ მიაქცევთ ყურადღებას დაახლოებით ერთი კვირის წინ სამემ გააკეთეს განცხადება რომ ამ კანონის მიღების შემთხვევაში პირველ რიგში ანაბიჭსაცის გადადგამდნენ ბიზნესზე არ გაუკეთებიათ აქცენტი თქვენს რომ საჯარო დაფინანსებებს გააჩერებდნენ. მე თქვენ სამდე მოვიდოდი, მაინტერესებდა და ოდენობა ამ თანხების დაწყებული ინფრასტრუქტურის პროექტები და ასე შემდეგ და 6 მილიარდ დოლარს რო გავცდი, მე დავანები ამას. თავი ის ამ თანხებში არ შედის ის რესურსი, რომელიც ბიზნესმა წამოვიღეთ. ის გამოცდილება, რომელიც მივიღეთ, იმიტომ რომ ამბანი ჩვენ ევროპელი და ამერიკელი ბიზნესმენებმა გვასწავლეს, იმიტომ რომ 90-იანებში საბჭოთა კავშირის ნგრევის შემდეგ ბიზნესის კეთება არავინ არ ვიცოდით.
და დღეს თუ შენ ეს ამ ინსტიტუტებზე უარს ამბობ, ან ისინი ამბობენ შენზე უარს, ავტომატურ რეჟიმში ჩდება შეკითხვა, რომ გაქვს ქვეყანას სხვა რესურსი, ანუ იგივე გაზი, ნავთობი, რომ დამოკიდებული არსებო თუ არა, მაშინ არის ალტერნატიული წყარო ქვეყნების, რომელიც მინიმუმ ჩაანაცვლებენ ამ დაფინანსებას ქვეყნის. მე ესეც ვერ ვხედავ და აქედან გამომდინარე ხედავ, რომ ყველა ადამიანი დაწყებული ბიზნესიდან, სახელმწიფო მოხელეც, სახელმწიფო მოხელე თუ თვლის, რომ ის ბიზნესიდან არ ფინანსდება, იმიტომ რომ ბიუჯეტიდან იღებს ფულს, მინდა უთხრა, რომ იმ გადასახადებს ჩვენ ვიხდით და ჩვენ თუ არ მოგვეცა საშუალება ბიზნეს კეთების და გადასახადებს, ვერც ის ვერ მიიღებს. და როდესაც ძალიან დიდი პროცენტი სოციალურ დახმარებაზეა, ანუ კატასტროფულად შეიძლება ეს თქვა სიტუაცია შეიცვალოს. და აი მე ვამბობ, ჩვენ ჩავჯდებით სამშაბათიდან ნავში და შევალთ დის ზღვაში, სადაც კომპასი არ გვექნება. Ну, ვიღაც ბიზნეს შეიძლება ერთ თვეში დაეთყოს, ვიღაცას ორ თვეში, მაგრამ ну ეს არის რეალობა, შეგიძლიათ ეკონომისტებს კითხოთ და ბიზნესმენებს ძალიან კარგად ვიცით, იმიტომ რომ ბევრი კრიზისი გამოგვივლია ომის პერიოდში. მაგრამ ესეთ სიტუაციაში ჩვენ დღეს როგორ აყოფით? აი ბიზნესმენები ახსენეთ, ჩვენ ნახეთ ცოტა ხნის წინ ბიზნესმენთა ნაწილის განცხადებების სერია პროპაგანდისტულ მედიაში, სადაც ისინი ამბობდნენ, რა მნიშვნელოვანია გამჭვირვალობა და რომ ისინი ამას მხარს უჭერენ, ანუ ეს იყო ამ კანონისთვის გამოცხადებული მხარდაჭერა. ხსნით თქვენ ამ განცხადებების მოტივს, რამდენად გულწრფელი იყო, გამოიყურებოდა გულწრფელად ეს? მე გიპასუხებთ, რომ გამჭვირვალობა მართლა მნიშვნელოვანია, მაგრამ პირველ რიგში მთავრობისთვის, რომელიც ჩვენ გვემსახურება. როცა სხვას რაღაცას თქო, უნდა დაიწყო შენგან. და მომცე მაგალითი. მე ნუ კანონის სიღრმეებში მე შესვლა არ მინდა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ თუ ამბობთ, რომ ევროპული ოჯახის ნაწილი გვინდა გავხდეთ და ისინი გვეუბნებიან, რომ ეს კანონი არ მიიღო, თუ გინდა ჩემი ნაწილი გახდეთ. და მე აპელირება მინდის, რომ იქაც არის ეს კანონები, ფარა ამერიკაში მუშაობს, ევროპაშიც არის, მაგრამ იმ კანონებში რაც აქვთ, მათ უწერიათ ის ქვეყნები, რომელიც დღეს რისკის მატარებელია, ეს არის რუსეთი, ჩინეთი, ირანი, ანუ მითითებული აქვთ. და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს გამჭვირვალეობას არ ემსახურება, იმიტომ რომ გამჭვირვალეობა შენ თუ გინდა მიიღო იგივე არასამთავრობო ორგანიზაციების შეკლე და ამათო დამატებითი პუნქტი, ეხლა თუ კომპანიებს ამოწმებ, იქაც შეგელია შექმნა, მაგრამ ეს სხვა რაღაც მოტივაციაზე. მოტივაცია, ამიტომ ისინი მიხვდებიან, რომ აი ოკეანეში ნავით შევდივართ და კომპასი. მე დავყავი, მე არ მინდა პიროვნულად ვერავის ვერ შევეხები. ამიტომ ჩემთვის არის ბიზნესი რამოდენიმე ჯუფად იყოფა, არის ასოცირებული მთავრობასთან, რომელიც იკვებება მთავრობისგან, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ტენდერები, ეს არის გამარტივებული მილიონი სხვა საკითხი და ის ბმაშია მთავრობასთან. მე თუ ვიკვებები თქვენგან, მე ვალდებული ვარ თქვენი პოლიტიკა გავატარო, სხვანაირად მე ამას ვერ ავხსნი. აქედან გამომდინარე, სხვა ზეწოლა ჩემთვის გაუგებარია, რა უნდა მოახდინო, რომ შენ გათქმევინონ თეთრზე შავი, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ საუბრობთ ადამიანების ჯგუფზე, რომელიც არ ვერ ერკვევა ამ თემაში. და მსხვილები ძალიან კარგად ერკვევა ამ თემაში და ზუსტად იციან. ციფრებში ყველა ძალიან კარგად ერკვევა და ძალიან კარგად იციან, რომ მათი წარმატების ფორმულა ევროპასთან და ამერიკასთან არის დაკავშირებული. და აქედან გამომდინარე, ჩემთვის მე შოქში ვიყავი და გამოუგნებელი იყო. აქედან გამომდინარე, ყველა საკუთარ თავში ჩაიხედოს და იპოვოს პასუხი მაგისი. კი, ხო, აი ბოლოსკენ კიდევ ერთხელ, არ ვიცი, აი რა იქნებოდა თქვენი სათქმელი? არა მხოლოდ ასეთი ტიპის ბიზნესისთვის, ზოგადად ბიზნესისთვის საქართველოში, არა მხოლოდ ხელისუფლებასთან პირდაპირ დაკავშირებულან მიბმულ ბიზნესის. მე იგივეს გამემეორებ, რაცაც ყოველდღე ხვდები სხვადასხვა ბიზნესმენების ჯგუფს, ძალიან ბევრი მეგობრები მყავს, ვისაც არ ვიცნობდი, იმათანაც შევხვდი და უხსენდი ამ ადამიანებს, რომ ამ გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში გამარჯვებული არავინ არ დარჩება. ანუ ეს ყველა შეეხება კულუარებში, უმრავლესობა მეთანხმება მაგაზე და ნუ ხა მე რატოარაკეთებს განცხადებას, ან რას ელოდება, მაგათი გადასაწყვეტია. ხო, არასაჯაროდ მოკლედ ისინი არიან. არასაჯაროდ, ხა საღად მოაზრონი ადამიანს, როცა არგუმენტები არ აქვს და გისმენს და ჩუმადარი დუმილი თანხმობის ნიშანია. და ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ დღეს უფრო სიღრმისეულად გაანალიზებენ და ხვდებიან, იმიტომ რომ მოულოდნელი იყო ყველასთვის ის სანქციები, რაც დღეს უკვე ამერიკამ დაანონსა, აღარც დაელოდნენ, ესე ვთქვათ, ვეტოს დაძლევას აღარც დაელოდნენ. ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ
ვეტოს არ დაძლევის შემთხვევაში ჩვენ ძალიან ბევრი წით უკან დავიხიეთ რა, იმიტომ რომ მე რთულა წარმომიდგენია, იმიტომ ბიზნესში არის ეს წარმატებული ბიზნესი აგებულია ნდობაზე და რეპუტაციაზე. 30 წლის განმავლობაში 50-ზე მეტი საერთაშორისო ბრენდი შემოვიყვანით საქართველოში. ვიღაცები დავიტოვეთ, ვიღაცებთან ვიღაცებს დავცილდით. Problemi ჩვენს ქონია, ზოგჯერ ჩვენ დაგვიშვეშთ, მაგრამ კარები არ ვარ მიგვიყურია. ამ გადასახედიდან როგორ აპირებენ არდაძლევის შემთხვევაში იგივე ევროპულ და ამერიკულ დემოკრატიულ ინსტიტუტებთან მომავალში თანამშრომლობას, ჩვენთვის რთულა წარმოსადგენს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ კახა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი.